მე ვარ ირინა ბოპიაშვილი, კურატორი. ბოლო დროს ნანახი ყველაზე შთამბეჭდავი ნამუშევარი ალბათ ერთი არ იქნება. პირველი ალბათ არის გურამ წიბახაშვილის გამოფენა სათაურად და რომელიც ნახე ევროპის სახლში. და ამ გამოფენამ ეს გამოფენა იყო გურამის ფოტოები და კიდე მისი ოჯახის არქივიდან ფოტოები ეძღვნებოდა მის დას, რომელიც იყო დაუნის სინდრომი ჰქონდა და ერთი წლის გარდაცვალებიდან ერთი წლის თავზე გაკეთდა ეს გამოფენა. მეორე ნამუშევარი, რომელიც ჩემზე ძალიან დიდი საბეჭდილება მოახდინა, იყო თეა გვეტაძის გამოფენა გალერეა ნექტარში. ზეწინსვლა ერქვა მე მგონი გამოფენას, იმიტომ რომ მე გავხდი მისი ნახატის ნაწილი. ძალიან მინდა ვალტერ დე მარიას ლაიტნინგ ფილდის ნახვა. ну, რა ვიცი, ელვის მდელო იქნება ქართულად. ეს არის 77 წელს გააკეთა ეს ნამუშევარი და არის ნევადაში. 6 თვის განმავლობაში მხოლოდ ღია რო ნახო ეს. ანუ პრინციპში ეს არის ადამიანის და ბუნების მიერ ერთად გაკეთებული ნამუშევარი. შვედური და სკანდინავიური დეტექტიური სერიალების მოყვარული ვარ, მაგრამ ძალიან ბევრი უყურებ მუსიკალურ ვიდეოს, მაგალითად, აი კენდრიკ ლამარის ელემენტი. პრინციპში ჩემს ძალიან საინტერესო მუსიკალური ვიდეოებს როგორ აგებენ, იმიტომ ძალიან ცოტა დროში უნდა ჩაატიოს მუსიკას და ვიზუალმაც უნდა მოახდინოს ეფექტი და რა ვიცი, კარდი ბი ძალიან მაინტერესებს ეს მაგისი ვიდეო, ძალიან საინტერესოა და ეგეთ რაღაცებს უფრო მეტად უყურებ ხოლმე. ბოლოს წავიკითხე, ასეთი მოთხრობა არის ნიკოლ კრაუსია, ისეთი ახალგაზრდა მწერალია ამერიკელი და ესე ქვია მოთხრობა Seeing Ershadi. ანუ ერშადის დანახვა, ესა ნიუ-იორკში იყო მოთხრობა და თითქმის ყველა ჩემ მეგობარს გაუგზავნე ლინკი რომ წაეკითხათ. გარასდროს არ უსმენ ხოლმე მხოლოდ ერთ რაღაცას. მაგალითად ძალიან მომწონს ჯორდი სავალი, რომელიც არის ესეთი ბაროკ ყალური და რენესანსის და შუა საუკუნეების მუსიკას უკვე ან რაღაც წასული ეპოქის მუსიკას აკეთებს და ნუ და მე მეყვარს ავეცი დღეს ვინც აკეთებს რაღაც ახალ მუსიკას და ესეთი აი ძალიან მეყვარს კენდრიკ ლამარს და ხშირად უსმენ. ქალაქი რომ ერთხელ მაინც უნდა მოხდე ალბათ არის ვალპარაისო. ეს არის ჩილეში და არის მანამ პანამის კანალი გაკეთდებოდა, ასე შემოდიოდა თქვა და ევროპიდან მთელი ეს ემიგრანტები პირველად ელის აილენდზე შემოვიდნენ მე ამერიკაში, მაგრამ მანამდე შემოდიოდნენ ვალპარაისოში და იყო ძალიან მნიშვნელოვანი ცენტრი მანამდე და მაგელანიც არის ძალიან საინტერესო ქალაქი. ფერტობია აი და ადამიანებთან რომელიც მაინტერესებს, რომელიც რაღაცა ახალს ვიგებ, რომელთანაც ურთიერთობა რაღაცას მაძლევს, შემერთობია. აქ ჩამოსულ ტურისტს აუცილებლად ვურჩევდი წასულიყო აბრეშუმის მუზეუმში, ელიავას ბაზრობაზე და ნავთლუღის ბაზარში ძველმანების ბაზრობა ენახა. ჩემი ამობჩემებული ნივთი არის მრგვალი სარკეები. უბრალოდ ვაგროვებ მრგვალ სარკეებს. პროფესიული რეკომენდაცია არის ცნობის მოყვარება და ახტაცების უნარი. აი, იმიტომ რომ რამდენიც ახტაცების უნარი არის უკავშირდება ყველაფერი ახლის ნახვას, ახქმას და ცნობის მოყვარებას ამაში არ და პრინციპში ახტაცებით იწყება ყველაფრის ინტერესი, სიყვარული, რაღაც ცნობის მოყვარება ყველაფერი ახტაცებით იწყება. ჩემი რეკომენდაცია იქნებოდა მუდმივი განახლება.